كاروبيس إنفورماتيت بيزنس خلا خالي رجسترسيس والد بولبا قادة وادبا إس والد بولبا داميسي وادام نورد زلستين كاتشن دادا متر متر كانوشيت سلولة ببيز قاتولستين بيت أرغمتي مناستي قرام أمجمة ساكرتوش داليان بيوري دين توريان داليان زغاوسي أسويت سنوبلي برند بيز تازا خلا بيتار سبولي ساتر موبيا ساوتو تاميتوم كانوني سامود خون بيش سبا ميسو بشي مساقونات متر مبزو كونتت أورتسلياني درو تا أورتسلياني بيروتيس غاسفريشن تكرات تكن برشي إتسوربودا تمزرقو تيركوا إسوا تاقادا إتسوس استرات استرلا ببی. اما داشتی تو بیزنسی که آن تاشی سبب میشه باشی مقاله سر رجیستراسیون منتصب به بیزنس فرموست رفته. مات میویدو داد گذاشت خود لبرم نیست میخواد تو تزکیه دامه ده بیت سامی توی خاروزی سهم سر حالات کندت. تو کی دامه ده بیت سام توی انواع داشتی سبب میشه استرلا با آر مخته بوده سر رجیستراسیون منتصب به بیزنس. مات آر مس رجیستراسیون که هوک مبولات چای تو بوده. توم تابید ریم تم از گذا ول سر دستش ولو مات آر مه بیزگانی تر بیساسیاتیس հոնիստեպ ազանուտ ագիտխրատ, ոտտավոր նոյնբրս տպիրիշի բիզնես պորումի է տագեկմելի, թե մոզ է դապինասեպ ազան խելումուսած նոմբադա, բասնան դակավշրեպուլի գամոծու ապիտա։ Ամորի է մի մարդուլեպազայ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 
რა ტიპის ფორუმი არის დაგეგმილი, ვისთვის არის ის დაგეგმილი და რას შესთავაზებთ დამსწრებს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვსალმებ ჩვენს ტელემოყურებელს. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ყველაფერი არის დაკავშირებული მცირე და საშუალო მეწარმეებთან. შესაბამისად, ეს ფორუმიც და უკვე პრინციპში ტრადიციული ფორუმი ეძღვნება მცირე და საშუალო მეწარმეებს და მათთან დაკავშირებულ გამოწვევებს, კონკრეტულად ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ ამ ფორუმს ჩვენ უკვე მესამედ ვატარებთ წლევანდელ წელს. უკვე გვქონდა ქუთაისში და ბათუმში და გავაშუქეთ კიდევაც თქვენთან ვიყავით ამ თემაზე და ეხლა უკვე თბილისში უფრო მასშტაბურ ფორუმს მართავთ, როგორც თქვენ წერით 22 ნოემბერს, სადაც დაფარული იქნება ყველა საკითხი, რომელიც დაკავშირებული არის ფინანსურ ხელმისაწვდომობასთან. ყველა ძირითადი საკითხი ბუნებრივია, იქნებიან ძალიან კვალიფიციური სპიკერები და ყველა პერსპექტივიდან ვეცდებით დავინახოთ ეს საკითხი და გადაჭრის გზები შევთავაზოთ ბუნებრივია, მხოლოდ პრობლემის დასმაზე არ ვართ ხოლმე ორიენტირებული. მათ შორის მეწარმეთის შესახებ კანონიც იქნება ალბათ განხილვის. გვინდა რომ იყოს ეს საკითხიც, რადგან ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა და თქვენის ნებართვით ორი სიტყვით, სანამ ლანასთან გადავალ და უფრო კვალიფიციურად ისაუბრებს, მეც გეტყვით შემოსაზრებას. ჩემი აზრით ძალიან კარგია, დროულია ეს განცხადება, რაც გუშინ გაკეთდა და სამართლიანიც არის, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ორი წელი არსებობდა ვადა იმისთვის, რომ მოსულიყვნენ შესაბამისობაში, საკმაოდ დაბალი იყო ცნობადობა ამ თემასთან დაკავშირებით და საკმაოდ მცირე სამუშაოები ჩატარდა ჩემი ხედვით იმისთვის, რომ მეწარმეებამდე მისულიყო, განსაკუთრებით ზედა საშუალო მეწარმეებამდე ეს საკითხი. შესაბამისად, ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს ფინანსურ ანგარიშგებებთან დაკავშირებით, მეოთხე კატეგორიის ფინანსურ ანგარიშგებებს გულისხმობ. იგივე რომ არ განმეორდეს, ალბათ ლოგიკურიც არის და სამართლიანი, რომ ეს გადაიდოს. კი ბატონო, ამ ნაწილში ალბათ აღნიშნა, რომ როცა საბადებაზეა საუბარი, ჩვენს პარტნიორ კომპანიებთან ერთად თითქმის წელიწად ნახევრის განმავლობაში ყოველ კვირეულად ამ გამოსვლის შედარებით ცნობებთან დაკავშირებით საუბრობდით, თუმცა მეწარმეების ფაქტია, რომ მხოლოდ მედიისგან მიღებული შეხსენება და თან კონკრეტულ მიმართულებებზე არ ყოფნით თორე. ეს ორი წელი, ორი წლის ჯამში შეიძლება არ არის ცოტა და გადავადებაც თუ არ იქნება ინფორმირება და მიტანილი ადრესატამდე, რომ ეს ცვლილებები გასაკეთებელია და სხვაგვარად არ შეიძლება და მოხდეს, აზრი არ ექნება. შესაბამისად აღნიშნე ძალიან მოკლედ, რისთვის არის საჭირო, რა შესაბამისობაში მომყვანია არის ეს ცვლილებები, იმიტომ რომ კითხვა მათ შორის განსაკუთრებით ბოლო კვირებში ბევრჯერ დაისვა, რომ თუ რეგისტრაცია გავლილი მაქვს, აქამდე სახელმწიფო აღიარებდა კომპანიას, რატომ უნდა დახარჯო დამატებით ფინანსები და სერვისები, მნიშვნელოვნად არის გაძვირებული და რატომ ჭირდება ახალახალი რეგისტრაცია. რა საჭიროებიდან გამომდინარე შეცვალა მეწარმეთა შესახებ კანონი?
კანონის განახლებამ და დააყენა დღის წესრიგში ეს ცვლილებები და რა სჭირდებათ კომპანიებს. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, თუ რა საჭიროება გამოიწვია, რომ აღნიშნულ მეწამეთა შესახებ კანონში ცვლილებები განხორციელებული იყო. უპირველესი ესე ვთქვათ საჭიროება გახლართ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველი რედაქციიდან მოყოლებული 2022 წლამდე ძალიან ბევრი ცვლილება შევიდა მეწამეთა შესახებ კანონში, მაინც ვერ ასრულებდა თავის მიზანს და აღნიშნული ხარვეზი გახლართ ის, რომ არსებობდა ზოგადი წესდებები, ეს წესდებები იყო იმდენად ზოგადი ხასიათის, რომ ვერ არეგულირებდა მნიშვნელოვან საკითხებს და კანონით გაუთვალისწინებელი საკითხები ერთგვარად რეგულირების მიღმა რჩებოდა. როდესაც კანონი თავის მხრივ მეწამე საზოგადოებას უწესებს თავისუფლებას თვითონ გადაწყვეტო, როგორ დაარეგულირონ სამართლებრივი ურთიერთობები, როდესაც მათ შორის ესე ვთქვათ დავა წარმოიქმნება, უკვე ვეღარ აწვდის იმ ბერკეტს, რომ რაღაცნაირად მოგვარდნენ და ეს დავა გადაწყვეტილი იყოს. თითოეული ეს ხარვეზი, კერძოდ ის, რომ წესდებები იყო ზოგადი ხასიათის, კანონის რეგულაციები იყო არასრული, არა ესე ვთქვათ გაწერილი დეტალურად, რა თქმა უნდა დიდ ნეგატიურ გავლენას ახდენდა სასამართლო წარმოების ხარისხზე და ასევე კორპორატული დავების შემთხვევაშიც გადაწყვეტილების შინაზე. სწორედ აქედან დადგა საჭიროება, რომ გლობალური და რადიკალური ცვლილებები განხორციელებულიყო მეწარმეთა შესახებ კანონში და აღნიშნული ცვლილებები ჩვენ მივიღეთ ისეთი ესე ვთქვათ სიახლეები, როგორიც არის სადაფუძნებლო შეთანხმება, რაც ადრე არ იყო მეწარმეთა შესახებ კანონის ფარგლებში, მივიღეთ სტანდარტული წესდების ახალი ფორმა, რომელიც ძალიან დეტალურად ასახავს და არეგულირებს სხვადასხვა საკითხებს. ადრე მოგეხსენებათ, რომ ეს წესდებები იყო ძალიან შაბლონური, საჯარო რეესტრში როდესაც მივიდოდა მეწარმე სუბიექტი თვითონ ავსებდა ხელით გარკვეულ მონაცემებს. დღეს მდგომარეობით კი უკვე არის სტანდარტული წესდება, რომელიც ძალიან მოცულობითია და მნიშვნელოვან საკითხებს არეგულირებს. რა თქმა უნდა, უკვე მეწარმე სუბიექტზე არის დამოკიდებული, ის აირჩევს სტანდარტულ წესდებას რეგისტრაციის დროს, თუ ესე ვთქვათ ინდივიდუალურ წესდებას დააფორმირებს. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა იყოს კანონთან შესაბამისობაში. ეს გადავადება რას მისცემს რეალურად და ჩვენ არ ვიცით რამდენი ხნით შეიძლება გადავადეს, რა იქნება გონივრული ვადა გადავადებისა და რას მისცემს ბიზნესს იმისთვის, რომ ერთი მხრივ კანონის მიზანი რაც არის ის შესრულდეს და მეორე მხრივ ბიზნესისათვისაც არ იყოს შეუძლებელი და მიუღწევადი კანონთან შესაბამისობაში მოქცევა სარეგისტრაციო ფორმისა. კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ორი წელი იყო ესე ვთქვათ ვადა მოცემული, ცნობადობა ძალიან დაბალი იყო, მიუხედავად არაერთი ინფორმაციის გაჟღერებისა და დღეს დგომარობით პრაქტიკულად მეწარმე სუბიექტები დიდად ვერც აანალიზებს, რომ თუ არ მოაქცევს შესაბამისობაში თავის სარეგისტრაციო მონაცემებს, რა შედეგი დადგება. ასევე პლუს ამას ხარვეზი არის პრაქტიკულ ჭრილშიც, ან პრაქტიკულ საკითხებთან დაკავშირებით, სად როდესაც რეგულაციები არ გვაძლევს ახსნა განმარტებას. მაგალითისთვის რომ გითხრათ, პირობითად მე ჩემს მიმართ აქვს დავალიანება მეწარმე სუბიექტს და ასეთ შემთხვევაში მე მაქვს დაწყებული სასამართლო პროცედურები, ანუ სამართალ წარმოება სასამართლოში. არ ვიცით რა ხდება ამ დროს. პირობითად თუ შესაბამისობაში არ მოიყვანს მეწარმე სუბიექტი დადგენილ ვადაში, მათ შორის დამატებით ვადაშიც, როდესაც გაუქმდება სარეგისტრაციო მონაცემები, სასამართლო როგორ გადაწყვეტს საქმეებს, შეწყვეტს საქმის წარმოებას, თუ რა ბედი ეწევა ამა თუ იმ საქმეს. ან პირობითად თუ შეწყვეტა მოხდება სასამართლოს კუთხით საქმის წარმოების ეტაპზე, კრედიტორების ინტერესი ები როგორ არის დაცული და ბევრი ისეთი ნიუანსია და ღიად არის დარჩენილი, რომ ვფიქრობ, რომ ეს დამატებითი ვადა ამ ღია საკითხებს უფრო ესე ვთქვათ დაარეგულირებს და ამაზეც იმჟელებს შესაბამისი ორგანო. ასევე ერთ-ერთი ხარვეზიც შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ არ არის მაგალითად ნათლად გადმოცემული, როგორ მოხდება ლიკვიდაციის პროცესები, თუ სამეწარმეო მეწარმე სუბიექტი ესე ვთქვათ არ მოიყვანს შესაბამისობაში, სარეგისტრაციო მონაცემები გაუქმებულად ჩაითვლება და უკვე გაუქმების შემდეგ თუ ქონება აღმოაჩნდება, ამ შემთხვევაში იწყება ლიკვიდაციის პროცესები. მოგეხსენებათ, რომ ლიკვიდაციის პროცესების დაწყების დროს მარეგისტრებელი ორგანო შემოსავლებში აგზავნის შეტყობინებას და შემოსავლების სამსახური ესე ვთქვათ დიდი ალბათობით იწყებს საგადასახადო შემოწმებას, რომლისთვისაც მას აქვს ხუთთვიანი ვადა. აქაც კითხვის ნიშანია, რამდენად მოარხეხებს რესურსულად შემოსავლების სამსახური ამდენი მეწარმე სუბიექტის სალიკვიდაციო პროცესს და კოლაფს ხوار გამოიწვევს. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან გონივრული იყო, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ესე ვთქვათ ესეთ ღია საკითხებს მოგვარებაში დიახ დავადება და აღნიშნული ძალიან დაგვეხმარება. რა ეტაპი უნდა გაიაროს? მაგალითად ვახსენეთ, რომ ანგარიშგებთან დაკავშირებით მაშინ დაყოფილი იყო. შეიძლება თუ რა იგივე მოცულობებიდან გამომდინარე, ან სარეგისტრაციო ვადებიდან გამომდინარე, დაიყოს სეგმენტ როდ
პირობითად და პოტენციურ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროსაც არ მოუწიოს შემდეგ რო შემოწმების ნაწილში უბრალოდ ვერ ჩაეტიოს იმ 5 თვიანვადაში, იმიტომ რომ სარეგისტრაციო რეგისტრირებული კომპანიების რაოდენობა არის ძალიან ბევრი, რამდენიმე 1000, რამდენიმე ათეული 1000, ანუ ძალიან დიდი რაოდენობა არის, ხო? ფიზიკურად იმის გადამოწმება რამდენი იყო პლაჩობილი საწარმო და საერთოდ არ ფუნქციონირებს და შეიძლება საერთოდ არ კონდეს ბალანსზე რაიმე ქონება და რომელიმე შეიძლება კონდეს ძალიან დიდი წარმოება, რთული გასაშიფრი შეიძლება აღმოჩნდეს თუნდაც მონაცემების დამუშავების ნაწილში და გადასახადების გაფილტვით, ხო, ვის გადაუხდია გადასახადი და ვის არა. აი რა შეიძლება იყოს გამოსავალი გარდა ინფორმირებისა და რა ქმნი და ასევე დაბრკოლებას გარდა ინფორმაციისა მეწარმეებისათვის, რომ ყველაფერი მოიქცეს ყონათ წესრიგში. აიცით რა, ძირითადად ის რო შესაბამისობაში მოყვანა ერთია და მეორეა ვერ აანალიზებს მეწარმე სუბიექტებს, ეხა პრაქტიკიდან გამომდინარე, უამრავ მეწარმე სუბიექტთან მაქვს კომუნიკაცია და ვერ ხვდება იმ შედეგებს, რა შედეგები შეიძლება ისე ვთქვათ დადგეს ამ ნაწილში. ასევე არ არის კანონში კიდევ ერთი დეტალი, არის მნიშვნელოვანი, ზოგიერთი მეწარმე სუბიექტმა შეიძლება არაკეთილსინდისირად მოიქცეს და პირობითად ძალით გამოიწვიოს შესაბამისობასთან არ მოყვანა. რაც გულისხმობს იმას, რომ შესაძაც სარეგისტრაციო მოლოდინები გაუქმდება ასეთ შემთხვევაში ვაში კრედიტორები, რომელიც მათ ყავს, ესე რომ ვთქვათ, ვალდებულება არ შეუსრულოს. ამ ნაწილშიც ესე რომ ვთქვათ, ფიქრობ, რომ დასახვეწია და რაღაც სამშელი ინსტრუქცია მისაღები და ამ გადავადების ნაწილში ფიქრობ, რომ ამ საკითხებზე იქნება შესაბამისი რეგულაციები მიღებული. კიო, კონფერენცია როდის გვექნება? 22 ნოემბერს. 22 ნოემბერს ჩატარდება, ხო? და 11 საათს. როგორ შეიძლება რომ მოგმართონ ცირი და საშუალო მეწარმეებმა ნებისმიერ ვისაც დააინტერესებს? ნებისმიერი საკომუნიკაციო არხით, სმედ და საკომუნიკაციო არხებს გულისხმობ. აქვე ჩვენი პარტნიორები ამ ფორუმებში არიან საქართველოს ბანკი და აუდიტორული და საკონსულტაციო კომპანია ლოიალტე. სამივე ორგანიზაცია თავისი კუთხით აკეთებს კომუნიკაციას და აქვე ვიტყვი იმასაც, რომ სამწუხაროდ ალბათ მოგვიწევს, რომ გარკვეულ ნაწილს ვერ დაუკმაყოფილოთ დასწრება ფორუმზე, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვირა ჯერ კიდევ დარჩენილია, დაახლოებით 400-მდე განაცხადი რეგისტრირებული არის უკვე ფორუმზე. წარმატებები სმედას, წარმატებები ლოიალტეს. დიდი მადლობა ლანა მოგზანებისთვის. გიგა ფაიქიძე, სმედას აღმასრულებელი დირექტორი და დამფუძნებელი და ლანა პაიჭაძე, იურიდიული კომპანია კონტრაქტორის ხელმძღვანელი.